მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა მოგიყვეთ ერთ-ერთ სკამერზე. ნუ მთლად სკამერიც არ არის. მაგრამ თან უნდა და შემიძლია სკამო, თან არა. ასეთი ამბავი. ძალიან ბევრი სკამერი ვიცი უკვე, მაგრამ გიმალავდით. ამიტომაც დღეს და ამ ვიდეოდან, საერთოდ ამ დღედან რა სკამერებზე რაც გავიგებ, ყველაფერს მოგიყვებით თქვენ. იმას ვიზამ რა, რომ მოკლედ, აი ასე. უნდა პატივისცემით გადახდა რა. დავიწყოთ. სხვა რა ხდება აბა? მოკლედ, მოდი ვნახოთ. მართლა მაგრამ სურათებში რა ძალიან ისეთი გამხდარი ჩანს. მოკლედ, ნუ იყავი სტელა ბრეინროტში შესული და მომპერე ერთმა ბიჭმა. ნუ ის მთლად ჰაკერიც არ არის, მაგრამ არის, ნახევრად არის. ვინ შეიცვალა, ვინ დარჩა? ირმა მუშაობს? მოკლედ, ასეთი ამბავი. შევედი და მომპერე ტრალალა ტრალალა. განახებთ ვინც არის. მეთქი ტრალალა ტრალალა დამიბრუნე, იმიტომ რომ ანუ რებირთისთვის მჭირდება და ძალიან ცოტა მაკლია და უნდა დავარებირთო. მაგრამ მან რა თქმა უნდა მითხრა, არა, ყოველთვის გამოდის. და ამის მტკიცებულება მაქვს. ყავდა ერთ-ერთი და რა თქმა უნდა ამაზე ნერვებად ყრმა, მე ძალიან უძლობოდ დავუწერე, იმიტომ რომ თან ნამდვილად უძნელი იყო ისიც და მეც მივუძნელე. როგორც ძალიან ცუდად მექცევა. აი. აი ეგ გვარი არ მახსოვს. დაბალი ბიჭი რო ჯარში რო იყო. გია კუპრაშვილი ხო? ჯარში რო იყო. აი ლამაზი ბიჭი რო არის, რა ხო, მოკლედ ეგ. და ახლა უკვე მეორე სკამერზე. ეს არ იყო სკამერი, მაგრამ ნუ მაინც სკამერს ვუწოდებ. სკოლა რომელია? ახლა რაც მოგიღევით. არა, არა. მოკლედ, ეხლა ნახეთ. დაბალი ბიჭიც არ არის, დაბალი ბიჭია ლამაზი სახისა. მან სოფლიდან არის, საიდან არის? რეალურად მოვიდა ჩემი დასკამვა ერთ ადამიანს. ჯარში რო იყო. დამსკამა ვიდეოებზე მის გამო ვერ ვიღებდი და კიდე რაღაც მიზეზები იყო, რასაც ვერ ვიღებდი ვიდეოებს. თორე სხვა თამაშებზეც შემეძლო ვიდეოს გადაღება. კი, ყველანაირი. ხო. მოკლედ, ამ ბიჭმა არ გადაუმიზეზო დამსკამა იმის გამო, რომ მე მას უბრალოდ არაფერი არ ვუქენი. ხო. ან უნდა მეგინებინა ის და ჩემზე ვიდეო უნდა დაედო რომ მე ვარ სკამერი, ან კი პირიქით. მე რა თქმა უნდა ავირჩევ პირიქით, იმიტომ რომ მე არ ვარ სკამერი და პირიქით სკამერები ჩემთან მოდიან რომ დამსკამონ. სხვათა შორის, აი ეს ბიჭი არის აი მაგრამ თქვენთვის ყველაზე მახინჯე ადამიანის, ნუ მთლად მახინჯისიც არა, Roblox-ში რო გემოვნოა, ბარბარეს შეყვარებული. ყირაზე გადავიდოდი, მაგრამ იმასთან მე. ყირაზე გადავიდოდი, ხო იცი როგორ ბაბი რა. შეიძლება არაფრისა არ შენმა შეყვარებულმა სკამერობა იცი? განახებთ ვინც არის. ფიქრი და ისა რა. მოკლედ ეგ არაფერი ხო. აი ძალიან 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 უგემოვნო არის ბარბარე, იმიტომ რომ ძალიან ხინის სკინი აქვს Roblox-ში. სამზარეულოს ქალებს დაურეკე. ხო. ასევე მაგისის შეყვარებულთან იძახის, რომ არ არის ჩემი შეყვარებულია. რადგან მასზე გიждდება. ერთი ქეთორება ვნახე. ხო, რაო. მე არა ტასოს რეკავ ჩემთან მე გაგებინე. ხო და მაგისმა შეყვარებულმა რა თქმა უნდა მოუნდა რომ მე დამსკამოს. თუ რა ვიცი ვინმე ახლობელი, ახლობელი როგორ ბიძაშვილები. ეს არის სრული იდიოტობა. გიო მყავს მეგობრებში და ბიძაშვილები, ბიჭები, ვსიო, დანარჩენი ყველა წავშალე ვაფშე მოვა შორის ყველა. მოკლედ ეგ იდიოტობა. ე ხო საერთოდ. მაგან ხომ მუქარა დამიწყო ერთი სტამბოლში აი ასეთი რაღაცეები დაიწყო. მუქარები იყო ჯერ. თავიდან იყო ბრუკეივენში მუქარები. მერე დასკამვის მუქარები და მერე დამსკამა. ოჰე საოცრებაო. ანუ მაგას მე რაღა საერთოდ ხმა გავცე და ამ ვილაპარაკო ეგ დიახ, მეგობრებო, ეს თქვენი ბარბარის შეყვარებული როგორი სკამერი ყოფილა. ვაი, აი როგორი სამწუხარო ბარბარეს შეყვარებული სკამერია. და მე ამას დავამტკიცებ, რომ ის სკამერია და მე მაქვს უკვე იმდენი მტკიცებულება, რომ ის არის სკამერი, რომ განახებთ ყველაფერს. უნდა იყო ადამიანიო რომ ვერ ახვდებოდეო. ერთხელ იმას არ მეკითხებოდა რომ შენ მე მირეკავ და ნათიაზე რატომ მელაპარაკებიო. დიახ მეგობრებო, ასეთი ამბები. მომწონხარ არ მithქვიაო. მოდი ახლა დროა დავამთავროთ ვიდეო და მაგრამ წინ რომ დავამთავრებთ, განახებთ ვინ არის ის სკამერი. აი ახლა განახებთ მტკიცებულებას, რომ ანუ მოკლედ მტკიცებულებას რა, ის რომ სკამერია და ვინ არის ეგ სკამერი. აი ეს აწერია. თორე ოჯახის ახლა კიდე ბაი.